სახელითა, მამისათა, დაძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არის ღმერთი. ყოველ ადამიანს და ერს გააჩნია ისეთი თვისებები, რომელიც არ გააჩნია სხვა ადამიანს ან სხვა ერს. ჩვენი თვისება, უარყოფითი თვისება არის ის, რომ ჩვენ არ ვაფასებთ დროს. დრო ეს უძვირფასესი რამ არის, რომელიც უფალმა მოგვანიჭა და ჩვენ უნდა ვიცოდეთ დროს ფასი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ უქმად გავლილი დრო დაკარგულია და შეიძლება ცოდვანაც დაგეწერას ეს, შეიძლება კი არა ნამდვილად. წმინდა მამა ანტონი დიდი და სხვა წმინდა მამები ევედრებოდნენ უფალს, როგორ მეცხოვროთო, რა ვაკეთოთ, ან საერთოდ ვაკეთოთ რამე, თუ მარტო მივეცოთო. და მათ გამოეცხადა ანგელოსი და უთხრა: ორ ეტ ლებორო, ლათინურად არის ეს ნათქვამი, ორო ეტ ლაბორო, ილოცე და იშრომიო. და ამიტომ იყო, რომ წმინდა მამები შრომობდნენ, უდაბნოში მოღვაწეობდნენ, მაგრამ ამავე დროს შრომობდნენ, ხრებდნენ ლერწამს და კალათებს, შენ შემთხვევაში კალათებს აკეთებდნენ და იმით არსებობდნენ, რომ არ ჩაეთვალეს მათ, რომ სხვა სხვის ფასზე ცხოვრობენ, არსებობენ. მე მინდა დღეს ორიოდე სიტყვით შეგახსენო თქვენ იმის შესახებ, თუ როგორი განრიგი უნდა ქონდეთ ოჯახში, სახლში. უპირველეს ყოვლისა, ესაც ჩვენი თვისებაა, რომ დიდხანს წევართ ჩვენ, გვიან დგება ქართველი ადამიანი. აი ნახოთ, თუნდაც ევროპაში, სხვა ქვეყნებში, სამსახური იწყება 6 საათზე, ან სულ გვიან 7 საათზე. ესე იგი, უნდა ადგეს სადღაც 6-ის ნახევარზე ან 5 საათზე, რომ მოასწროს სამსახურში მისვლა. ვინც ადრე დგება, მას უფალი აძლევს მადლსა და სიუხვეს.
მაგრამ ვინც ადრე დგება, ის ადრე უნდა დაწვეს. Სულ გიან 10-11 საათზე. შეყავდა დიდი პიროვნება აკადემიაში, გამოცდილი ადამიანი, დიდი მეცნიერი, ვარა დოქტუსოვი, და ის ამბობდა, ერთი საათი შუაღამემდე უდრის 2 საათსა შუაღამის შემდეგ. იმდენად ძვირფასია დასვენება შუაღამემდე, დაძინება შუაღამემდე. ძალიან კარგი თვისება და წესი არის იმ ოჯახში, როცა ოჯახი ერთად ლოცულობს, დიდის ლოცულობს, ან სალამოს ძილის წინ ლოცულობს, ერთად კითხულობენ, ან ერთი კითხულობს და სხვები უსმენენ. ეს ყრავს, ამთლიანებს ოჯახს და მადლს, დიდ მადლს და სიხარულს ანიჭებს მათ. ერთმანეთი უყვარს და უხარიან ერთმანეთის შეხვედრა და ერთმანეთთან შეხვედრა. აი ამიტომ მე მინდა ყველას გირჩიოთ, რომ დავწვეთ ადრე, არა უგვიანეს 11 საათზე, და ავდგეთ 6 საათზე, როცა უნდა წავიკითხოთ პირველი 6 საათის ლოცვა. და მე ასევე მინდა ურჩიო ჩვენს წესს, რომ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ შრომას. ზოგიერთ შრომა მიაჩნია რაღაც დამცირებად, თითქოს დამცირებული ადამიანი, რომელიც ფიზიკურად შრომობს. როცა უფალი მზადებს, რომ ოფლითა შენითა ჭამეს, ორი შენი, ეს სასჯელი კი არ არის, ეს არის ლოცვა, კურთხევა. აი ამიტომ ყველა ოჯახს უნდა ჰქონდეს მიწის ნაკვეთი და იქ უნდა მოიყვანოს წვანილი და ნაყოფი. ეს მოგცემ თქვენ დიდ სიხარულს და მადლს. ღმერთმა დაგლოცო და მოგანიჭო თქვენ მადლი სულისა წმინდისა, რომ იმოცოთ და იშრომოთ სადიდებელად ღვთისა და სასარგებლოდ თქვენი სულისა და ხორცისა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.